ქალბატონო, ესე გამოდის რა იქ. დასპირტულია დეზობარიერია და გაიწმინე, გაიწმინე, ეს რო დადექი მარ. აწეხვიდე ესე რა ეს. ფეხი გაიწმინე. ვოი, წაჭახვიდე. აქ ფეხი გაიწმინე ეს პირტი ახლა. მოიცა, მოიცა, მოვასა. ო, კაი, მადლობა. გაიწმინეთ ახლა კიდე ისე გადადი. თქვენ შეგიძლიათ გაიწმინეთ ეს ჩადილი ბაქნები მაინც ხალხი მეტროში. ესე ჩადირა გაიწმინეთ თქვენ ეს ჩადილი. ეს ესეთი არის კანატიდან გამოპარული. წითელი ქუდით და ყვითელი მაინც თუ რაღაცა ცხარხაზე დარეგე. ეს ბარიერია, ეს და უნდა გაიწმინდეს. ოღონდ ისა, ოღონდ ხე გაიწეე. ხო, არა, მე გავიწევი რა თქმა უნდა. გოგონა, გოგონა, ნუ ეს აი გაიწმინდე. ეს ფეხები გაიწმინდეს ბავშვებო, აი ეს დეზინფექციის მანი მოხდეთ, ისე ჩადით, მაინც მეტროში ჩადიხართ. ნიდანი დასკული მაქვს უკვე დასკულია. დაგასწრა ხელზე. ესე გამოიარე რა, ფეხები და დეზინფექციის მანი. რატო არ ხმარო ფუმიებს? აა, ო, кайა რო გაქვს. უნდა გაიგეს მომ. გოგოებო, აქ გაიარეთ და დეზინფექციური შევატარეთ. ესე გაიარეთ რა, ფეხები გაიწვინეთ მაინც მეტად. აა, თქვენ ფეხჩატკები გიქვთ, ხო? ხო, кай, გაიწვინეთ, მადლობა. აქ ის გაიწვინეთ და ისე გაიარეთ რა. ხო. აი, თუკიდა და გა. ეს რო ფეხი გაიჭინოს რა. დეზინფექცია მაინც მეტროში ჩავდის. ესე გამოიარეთ რა ეს. დეზინფექცია. აა, გაიჭინეთ ფეხები. ალბათ რა. ალბათო. აი, აქედან გამოიარეთ რა, დეზინფექციას ვატარებ. აი და ესენი არის. გაიჭინეთ ფეხები. ალბათო გაიარეთ რო ეს ბაქტერია. დაინფექცია. ხო, ალბათო.